ეს ტრაგედიის ადგილია საბავშვო მოედანზე უკრაინელი პატარები ყველაზე დაუცველები აღმოჩნდნენ. ოკუპანტებმა კრივოი როგს ბალისტიკური რაკეტებით შეუტიეს და 9 ბავშვი მოკლეს. მათ ვინც ვერ მოკლეს, ბავშვობა წაართვეს. ზოგი უმშობლოდ, ზოგი კი უსახლკაროდ დატოვეს. ქალაქი ახლა 20-მდე დაღუპულს გლოვობს. ძირს მოკლული ბავშვები ეყარდნენ, მათი მშობლები ტიროდნენ. ეს საშინელება იყო. ბავშვების დამარხვა ყველაზე ცუდი რამ არის, რაც შეიძლება მოხდეს. ომში ჩართული ქვეყნის პრეზიდენტი ირწმუნება, რომ რუსეთს ომის დასრულება არ სურს. ამის დასტურად კი უკრაინაზე განხორციელებულ მასირებულ იერიშებს ასახელებს. კიევი ახლა საჰაერო თავდაცვის სისტემების აუცილებლობაზე მიუთითებს და მოსკოვის ქმედებებზე ვაშინგტონის რეაქციას ელოდება. რუსეთი გაურბის დიპლომატიას და არ ეთანხმება ცეცხლის უპირობო შეწყვეტას. მათ ჩვენი ქალაქებისა და პორტის ზღვიდან დაბომბვის შესაძლებლობის შენარჩუნება სურთ. უკრაინამ მიიღო ამერიკული შეთავაზება ცეცხლის უპირობო შეწყვეტაზე, რუსეთმა კი ის უარყო. ველოდებით შეერთებული შტატების რეაქციას, რადგან ჯერჯერობით რეაგირება არ ყოფილა აუცილებელია საჰაერო თავდაცვის სისტემებისა და მათთვის განკუთვნილი რაკეტების უფრო აქტიური წარმოება ევროპასა და ამერიკაში. ჩვენ უკრაინაში შეგვიძლია ვუზრუნველყოთ ასეთი წარმოება და გვჭირდება შესაბამისი პოლიტიკური გადაწყვეტილებები. სამიზნეში ბავშვების ამოღებას და დაუსრულებელ რუსულ აგრესიას სამშვიდობო პროცესის დაცინვა დაფასებენ საფრანგეთში და მოსკოვს ცეცხლის დაუყოვნებლივ შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. რუსულ იერიშებს ბოლო უნდა მოიღოს, რაც შეიძლება სწრაფად უნდა შეწყდეს ცეცხლი. აუცილებელია გადამწყვეტი მოქმედებები, თუ კი რუსეთი კვლავაც გააგრძელებს დროის მოგების მცდელობას, მშვიდობაზე უარის თქმას. როდემდე უნდა გააგრძელოს რუსეთმა შეერთებული შტატებისა და უკრაინის მხრიდან სამშვიდობო შეთავაზებების დაცინვა. პარალელურად კი ბავშვებისა და მშვიდობიანი მოქალაქეების მკვლელობა. ნატო და ამერიკა ომისთვის წერტილის დასმას ერთობლივი ძალებით ცდილობენ, თუმცა ბურთი ახლა რუსეთის მოედანზეა. მოსკოვი უკრაინაში ცეცხლის შეწყვეტის იდეას მიესალმება, თუმცა კიევის რეჟიმთან დაკავშირებით არაერთი პასუხგაუცემელი კითხვა აქვს. პრეზიდენტი პუტინი მხარს უჭერს ცეცხლის შეწყვეტის აუცილებლობის იდეას, მაგრამ მანამდე იმ კითხვებზე პასუხის გაცემაა საჭირო, რომლებზეც ჯერ კიდევ არავის უპასუხია. ეს დაკავშირებულია კიევის რეჟიმის უპასუხისმგებლობითა და უუნარობით გააკონტროლოს ექსტრემისტული და ნაციონალისტური ქვედანაყოფების ქმედებები, რომლებიც მათ უბრალოდ არ ემორჩილებიან. უკრაინაზე თავდასხმებით ამერიკის 47-მე პრეზიდენტიც უკმაყოფილოა და ცეცხლის შეწყვეტასთან დაკავშირებით რუსეთთან მოლაპარაკებებს განაგრძობს. ვესაუბრებით რუსეთს, სურს შეჩერდნენ, რადგან არ მომწონს დაბომბვები. მას ათასობით ახალგაზრდა ეწირება. ეს არის საშინელი ომი, რომელიც არასდროს უნდა დაწყებულიყო. უკრაინულ დელეგაციას შტატებში უახლოეს დღეებში იშვიათი მინერალების შესახებ შეთანხმების განსახილველად ელოდებიან. მედიაში არ გამორიცხავენ, რომ ვაშინგტონმა კიევს ისეთი სამშვიდობო გეგმა შესთავაზოს, რომელიც უკრაინის ინტერესებს სრულად არ ითვალისწინებს.